მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო YouTube-ის მაყურებლებო. თქვენ უყურებთ არცხარაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ. მინდა შემოგთავაზოთ შემდეგი საინტერესო ვლოგი, და რაც თავარია საჭირო ვლოგი და გესაუბროთ ნიპელებზე და მის ხარისხზე მოკლედ. ამდენი ხანია უკვე მებოცრეობას ვეწევი და ჯერ კიდევ არ მქონდა ბოლომდე დატესტილი რომელი სახის ნიპელი ჯობია და რომელი არის გამომდგარი და ან კიდე ან ნაკლებად ხარჯიანი. მოკლედ ძალიან დიდი ხანია ხმარობ დავტესტე მოკლედ აი აქ რიზენებთან, ეს არის ჯამი. ჯამი ნიპელები, ესენი იმიტომ შევიძინე რომ ქვემოთ აქვთ ამათ დაბლა დაყრილი ნახეთხი და ის ნახეთხი პირიდან რაც ეღურებათ ის ნახეთხი ვარ დასველებულიყო, ამიტომ ვიყენებდი ნიპელებს. უკვე ეს დაახლოებით 1 წელზე მეტია, რაც ეს ნიპელები მიყენია და საერთოდ ძვრა ვერ უყვეს. უბრალოდ ამას ვასუფთავებ ხოლმე. და აი, საერთოდ ძვრა ვერ უყვეს, ვერაფერი ვერ უქნეს, ვერც ბაჭიებმა, ვერც დედაბოცვებმა, მით უმეტეს ახლა ეს ბოცვები არიან დიდები, დიდი წონიანები, 9 კილო და მეტი ზოგჯერ, მაგრამ ვერაფერი ვერ უქნეს. განსხვავებით აი ამ ნიპელისგან, ახლა დავიწყი გამოცვლა. ყველაზე ნორმალური ხარისხი იყო აი ეს ნიპელი, მაგრამ აი უყურეთ, მოარყია შიგნით რეზინი და უკვე ამას წყალი გაზდის, ასე რომ ვთქვათ რა. ესეთი ნიპელები ნაგავია, მოკლედ ეს საერთოდ არ ვარგა. ამ ნიპელს ეს ნიპელი ჯობია. კიდევ, მაგრამ აი ნახეთ როგორ მოაჭამეს თავი, აი შეხედეთ, აი როგორ მოაჭამეს თავი. კინა და გააფუჭეს მაინც. და რაც შეეხება აი ამ ნიპელებს, ვერაფერი ვერ უქნეს მოკლედ. და მე გირჩევთ და რეკომენდაციას ვაძლევ აი ესეთი ნიპელს იყიდით. დაახლოებით დღის 3 ლარი, მე თავის დროზე მივეცი 4 ნახევარი, წელწად ნახევრის უკან და ეხლა აღმოაჩინე რომ ეს კაი კაც ჩამოაქვს 3 ლარად მოკლედ. ნებისმიერ გააჩნია რაოდენობას შეიძლება გამოგზავნაც ნებისმიერ ადგილზე. ეხა 1 და 2 ალბათ ვერ გამოგიგზავნის, მაგრამ რაღაცა რაოდენობას ადგილზე სადაც იქნებით, მოკლედ გამოგიგზავნის რა. გამომდგარია, დავიცი, ხმარობ ეხა მეც და ეხლა დავიწყეს უყველა, აი შეხედეთ, აბსოლუტურად ყველას უნდა დაუყენო ესენი. ამ ხის გალიებს რაც შეეხება, ამათ ცოტა სხვანაირი აქ მქონდა გამზადებული და მაქვს, ეგეთ არ არის. ამათ ცოტა სხვანაირად დამაგრება დაჭირდება, გამოჭრა ალბათ ცეტკის ჩასმა და ისე, ნუ ამიტომ ვერ დავცვალე ესე სასწრაფოდ. ესენი რაც აი იქ მისველდებოდა, ეს მეჟანგებოდა, მოკლედ აი ნახე რა დღეში ჩავარდა გალია იმის გამო, რომ ეს ჩამოდიოდა. გარდა ამისა, რომ გაფუჭებული არის, ხო მოდიოდა, ბაკი მეცლებოდა და ასე შემდეგ, ასევე დამიჟანგა ეს დაბლა. იმიტომ რომ გაზდიოდა წყალი და ასე შემდეგ. და ამ ჯამიდან რასაც დალევს, მოკლედ დალევს, იქ ტუჩს დაადებს, შეივსება. ამის პრინციპი ეს არის და საკმაოდ ხარისხიანია, როგორც მე დავტესტე და მე გირჩევთ, მოკლედ შეიძინოთ ესეთი ნიპელები და დაისვენებთ მოკლედ. და კიდევ ერთი რჩევა, რაც მე შეცდომა მომივიდა, ასე რომ ვთქვათ, არ გამოიყენოთ ესეთი გამჭირვალე კაბელი. აი ესეთი, აი ქვეყნის მაქვს უკვე და ეს სანამ მექნება, მექნება. ეს იმიტომ რომ ეს არის გამჭირვალე, ეს ახალი ჩარტა გამოცვლილია და შიგნი არაფერი არ აქვს, აი მაგალითად აი ეს გამჭირვალე შლანგი იკიდებს შიგნი ნადებს, ხავს. ეს რო იყოს არაგამჭირვალე, ხავს უკვე არ მოიდებდა. ანუ მზის შუქი რო ხდება, შიგნი ხავსი იწებს გაზრდას, ასე რომ ვთქვათ რა. და ამიტომ თუ არა გაქვს ჯერ ნაყიდი და აწინაპირებს მოკლედ გაკეთებას, აუცილებლად შეიძინეთ ისეთი, რომელიც არის არაგამჭირვალე შლანგი და ეს პრობლემაც მოგეხსნებათ. ანუ ეხლა შემდეგში ესე მოწყობიდან გამოვლენ ეს შლანგები, ძალიან დაბინძურდებიან, მე დავყვები და მთლიანად გამოვცვლი მეც და
ეს პრობლემაც აღმოიფხვრება ხა. რო ყოფილიყო ჩემი თანაკაცი და გადაეღო ვიდეო ამაზე და მე ნახა უკვე ამ შეცდომას აღარ დაუშვებდი და შესაბამისად ხარჯი მექნებოდა ნაკლები. ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ შლანგი უნდა იყოს არა გამჭირვალე. ხო, მოკლედ სულ ეს მინდოდა მეთქვა. თქვენ უყურებთ არხს ხარაგაულელი ფერმერი, რაც შეეხება ნიპელების ვისაც ჩამოაქვს მოკლედ იმის საკონტაქტოს აღწერილობაში დავდებ და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და გაესაუბროთ ფასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, რომ მე პირადად ესენი დამიჯდა 3 ლარი. ხო, და რაოდენობის შემთხვევაში არ ვიცი, შეიძლება დაიკლოს თანხავ, შეიძლება არა, მაგრამ ზოგადად ბაზარზე მაი მარკეტზე რაც ნახე 3.5-ი 4 ლარი ადევს და ამ კაცთან ვიპოვე მე 3 ლარად. და ზუსტად ისეთია ხარისხობრივად ეს მოხსენი ვნახე, ერთი ცალი კიდე მქონდა და ერთი და იგივეა, აი ეს თავი, ეს არის მხოლოდ სხვა. ნუ ეს არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ამას, უბრალოდ ეს ბოლტია. იმას აქვს სხვანაირი ბოლტი, მოკლედ. კარგით, სულ ეს მინდოდა მეთქვა კიდევ ერთხელ. თქვენ უყურებთ არხს ხარაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ, მომავალ შეხვედრამდე.